Ანდრომდე დაუდგენელმა პირმა წალი ჯიხის სოფელ ნაკიფუში ადმინისტრაციული შენობიდან უკრაინის დროშა ჩამოხსნა და დაწვა. ირკვევა, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა პოლიციას წინა ფაქტზეც არავინ დაუკავებია. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები კი შესაბამის უწყებებს რეაგირებისკენ მოუწოდებენ. ამოღებულია თუ არა სათვალთვალო კამერები და რა მუხლით აგამოძიება დაწყებული. დავით მანია მოგუყვება უფრო მეტს ფორმულას პირდაპირ ეთერში. გიორგი ანდრეევიჩი, ჩვენთვის უცნობია, ამოღებულია თუ არა სათვალთვალო კამერების ჩანაწერები და ზოგადად ამ პერიმეტრზე არის თუ არა ისინი დამონტაჟებული. როგორც ჩვენ ვარკვევთ, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც აღნიშნულ ადმინისტრაციულ ერთეულში ამდრომდე დაუდგენელი პირი დროშას აზიანებს. საუბარი არის უკრაინის დროშაზე, თუმცა წინა ფაქტთან დაკავშირებითაც საერთოდ უცნობია, შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო თუ არა მოკვლევა და განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც აღნიშნული ფაქტები ხდება წალენჯიხის მუნიციპალიტეტში. როგორც ჩვენმა მაყურებელმა იცის, ფაქტობრივად ყველა მსგავსი დანაშაული, რომელიც ხდება წალენჯიხის მუნიციპალიტეტში, შეიძლება ითქვას, რომ უგულებელყოფილი არის სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან. სწორედ ამაზე საუბრობენ წალენჯიხის მუნიციპალიტეტში, წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მერი და მისი მოადგილე. უფრო მეტიც საუბრობენ იმაზეც, რომ ეს შესაძლოა იყოს სახელისუფლებო გუნდი ის მხრიდან თავიანთი მხარდამჭერისათვის დაკვეთილი ქმედება, ვინაიდან წალენჯიხა საქართველოს მასშტაბით არის ერთადერთი მუნიციპალიტეტი, სადაც ადმინისტრაციულ შენობებზე გამოფენილი არის სამი დროშა. ეს არის საქართველოს სახელმწიფო დროშა, ასევე უკრაინის სახელმწიფო დროშა და ევროკავშირის დროშები. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ უკრაინაში ომის დაწყების დღიდან წალენჯიხის მუნიციპალიტეტი იყო პირველი მუნიციპალიტეტი საქართველოს მასშტაბით, რომელიც უკრაინის ქალაქ იავოროვს დაუმეგობრდა. წალენჯიხა საქართველოს მასშტაბით არის ერთადერთი მუნიციპალიტეტი, რომლის მოსახლეობა ეხმარება უკრაინის დამეგობრებულ ქალაქის იავოროვის მოსახლეობას ჰუმანიტარული აქციებით და ამ დღეებში ჩვენ მივიღეთ უკრაინის მერის მადლიერების წერილი. ანუ წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მერიას და მის მოსახლეობას გამოკვეთილი მხარდაჭერის პოზიცია უკავია უკრაინის მიმართ. ამასთან ქვეყანაში წახალისებულია მარგინალური ფსევდო ეროვნული ჯგუფები, რომლებიც განსაკუთრებით აქტიური ხდებიან და გახდებიან ალბათ წალენჯიხაში, რადგან წალენჯიხა გახლავთ ერთადერთი ოპოზიციონერი მერია საქართველოს მასშტაბით. ნაწილობრივ გადარჩა დროშა, იმიტომ რომ სველი იყო და შემდგომ როგორ ჩანს მასზე ფეხები შედგნენ. ძალიან ცუდი საქციელია გამომდინარე იქიდან, რომ დღეს სწორედ უკრაინაზე გადის ჩვენი ქვეყნის სასიცოცხლო სახელმწიფო ინტერესი, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაც და იმ ადამიანს, ან ადამიანს ანებს, ვინც ეს ჩაიდინეს, მე მიუმართავ და მათ ჩაიხედონ საკუთარ ისტორიაში, საკუთარ გულში და აღმოაჩენენ, რომ ერთადერთი მოკავშირე ბოლო პერიოდში საქართველოს სახელმწიფოს ყოველთვის ყავდა უკრაინის სახელმწიფო. მიუმართე ძალოვან სტრუქტურებს, დაიწყება გამოძიება, მოკლევა და დადგინდება ადამიანთა ჯგუფი ან ადამიანი, ვინც ეს უღირსი საქციელი ჩაიდინა. რაც შეეხება მომხდარ ფაქტს, როგორც ირკვევა, ეს შემთხვევა მოხდა წუხელ გვიან ღამით, რა დროსაც ანდრომდე დაუდგენელმა პირმა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაკიფუში ადმინისტრაციული შენობის წინ უკრაინის დროშის დაწვასცა და ადგილზე არის ბენზინის კვალიც, თუმცა ვინაიდან დროშა იყო სველი, მან ეს ვერ მოახერხა. ამის შემდეგ ის სამაგრიდან ჩამოხსნა და დააზიანა. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ყოველ შემთხვევაში თავიანთი ნებით შინაგან საქმეთა სამინისტროს მოკვლევა არ დაუწყია, თუმცა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელმა პირებმა უკვე მიმართეს საგამოძიებო უწყებებს, რომ დაიწყონ აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით მოკვლევა, თუმცა შედეგები თუ როგორი იქნება ის განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, თუ როგორ მიმდინარეობდა გამოძიება სხვა ფაქტებთან დაკავშირებით, როდესაც მოქალაქეები აზიანებდნენ დროშებს, ვიცით და შესაბამისად უცნობია თუ რა რეაგირება მოყვება შინაგან საქმეთა სამინისტროდან ამ ფაქტს.